Საპელაციო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის საჩივრის განხილვა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ოცდებში კი კახიკალაძის საჩივრის განხილვა იწყება თბილისის საქალაქო სასამართლომ. კახიკალაძე 16,954,860 ლარით, ბიძინა ივანიშვილი კი 20,243,827 ლარით დააჯარიმა. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით 2012 წლის განმავლობაში გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირებმა ბიძინა ივანიშვილმა და კახიკალაძემ კუთვნილი საბანკო ანგარიშებიდან ნაღდი ფულის სახით დანიშნულების მითითების გარეშე სოლიდური თანხები გაიტანეს. დასახელებულ პერიოდში ივანიშვილმა გაანაღდა 5,542,115 ლარი, ხოლო კალაძემ 3,388,812 ლარი. აუდიტის სამსახურის მოსაზრებით კოალიციის ლიდერებმა თანხების ხარჯვის მიზნობრიობა ვერ დაასაბუთეს.